აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრად გიორგი ჟღენტი დაინიშნა. ახალი მინისტრი თანამშრომლებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ჯინჭარაძემ წარუდგინა. გიორგი ჯინჭარაძემ ახლადდანიშნულ მინისტრს წარმატებები უსურვა და ჯანდაცვის პრიორიტეტული მიმართულების გაძლიერების მნიშვნელობაზე ისაუბრა. შეგახსენებთ, რომ გიორგი ჟღენტმა აღნიშნულ თანამდებობაზე ლაშა ქარდავა შეცვალა. აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრად წარვადგინეთ ბატონი გიორგი ჟღენტი, რომელსაც საჯარო და კერძო სექტორში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება გააჩნია. მე დარწმუნებული ვარ, სამთავრობო გუნდის პრიორიტეტი ნდობის აღდგენა და შერიგების მიმართულება და ამ პროცესში აფხაზეთის ჯანმრთელობის სამინისტროს ჩართულობა უმნიშვნელოვანესია და მისი კომპეტენცია და უნარები დაგვეხმარება მრავალი კარგი საქმის საკეთებლად. ჩვენი პრიორიტეტი არის დევნილთა, მათ შორის აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები დევნილების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნვა. ცხადია, ჩვენ ძალიან დეტალურად შევისწავლეთ ყველა საკითხს, გვექნება პირდაპირი კომუნიკაცია დევნილებთან.